ამიერ კავკასია, სამი ძლიერი სახელმწიფოს, ირანის, ოსმალეთისა და რუსეთის ინტერესების საგანი, დასავლეთ საქართველო, ოსმალთა ბატონობის ქვეშ, აღმოსავლეთ საქართველო, ირანის ვალის ქვეყანა, ქართლის ტახტზე, ბაგრატიონთა დინასტიის უმცროსი შტო, მუხრან ბატონები, მათი შეუპოვარი ბრძოლა ირანის წინააღმდეგ, ირანის დათმობითი პოლიტიკა ქართლის მიმართ, ვახტანგ მეექვსე, ევროპისაკენ ტოლვა, რუსეთთან კავშირი და შედეგად დიდი პოლიტიკური მარცხი, ვახტანგ მეექვსე, მისი უდიდესი როლი ქართული კულტურის დაცვისა და განვითარების საქმეში. მე-18 საუკუნის დამდეგისთვის ამიერკავკასია და კერძოდ საქართველო კვლავ სამი ძლიერი და აგრესიული სახელმწიფოს ინტერესთა სფეროშია მოქცეული. ირანი, ოსმალეთი და რუსეთი აწარმოებენ დამპყრობლურ პოლიტიკას და ამ პოლიტიკის მნიშვნელოვან ნაწილს საქართველო წარმოადგენს. მე-17 საუკუნის მიწურულს დასავლეთ საქართველოში საფუძვლიანად მოიგიდა ფეხი ოსმალეთმა. აქ ოსმალთა გაბატონებაში და ფეოდალური ომების პირდაპირ შედეგს წარმოადგენდა. 40 წლის მანძილზე 17-ჯერ მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. ხშირად მეფე მთავრები თავად იწვევდნენ ოსმალებს, ამით მათ ქვეყნის დაპყრობას უადვილებდნენ. შავი ზღვის სანაპიროს ციხეებში ოსმალთა გარნიზონები ჩადგა და დიდი ხნით შეწყდა ნორმალური ურთიერთობა უცხოეთის სახელმწიფოებთან. აღმოსავლეთ საქართველო ამ დროისათვის ირანის სახელმწიფოსთან ვასალურ დამოკიდებულებაში იმყოფებოდა. ქართლის სამეფო სპარსეთის ვალის, ანუ მოადგილის ქვეყნად ითვლებოდა, რომელიც ჩაჰიზნებით ინიშნებოდა. ქართლის ვალი მაჰმადის რჯულზე უნდა მოქცეულიყო და ამის საზღაურად სამართველო საკუთარ ქვეყანას იღებდა. მას ჯამაგირი შაჰისაგან ენიშნებოდა. ვალი მოვალე იყო ირანისათვის სახელმწიფო გადასახადი მიეცა. მოთხოვნისთანავე ჯარი გამოეყვანა და თბილისის ციხეში მუდმივად სპარსული გარნიზონი ყოლოდა. ქართლის მეფეები ვასალური ურთიერთობის საფუძველზე სპარსეთის შაჰისგან საბოძვარს იღებდნენ, რომელიც შეიცავდა 2000 თუმანს, სადღესასწაულო ტანისამოს, ძვირფასეულობას და ოქროთი მოჭედილ მოსართავებით მოსილ ცხენს. ქართლში, მიუხედავად ირანის პოლიტიკური ბატონობისა, არსებობას განაგრძობდა ქართული ფეოდალური საზოგადოების სოციალური სტრუქტურა, სამიწათმოქმედო სისტემა და სახელმწიფოებრივი წყობილება. ყველაფერი ეს მიღწეულ იქნა იმ პოლიტიკური შეურიგებლობით და ბრძოლებით, რომელსაც მე-17 საუკუნის 60-იანი წლებიდან ქართლის ტახტზე ასვლის შემდეგ აწარმოებდა ბაგრატიონთა დინასტიის უმცროსი შტო, მუხრან ბატონები. მუხრანელ ბაგრატიონთა შეუპოვრობამ სპარსეთის შაჰის კარი აიძულა ანგარიში გაეწია ქართველი პოლიტიკოსებისთვის. ქართველები თავად გახდნენ სპარსეთის სამხედრო და საერო პოლიტიკის აქტიური მონაწილეები. მათ მოახერხეს შაჰის კარზე მაღალი თანამდებობების დაკავება, რათა ამგზითაც ეზრუნათ საკუთარი ქვეყნის ფიზიკური გადარჩენისთვის. ამ პოლიტიკის სულის ჩამდგმელი გიორგი მე-11 იყო. ირანელთა ბატონობისაგან გათავისუფლების მიზნით მან დიპლომატიური მოლაპარაკება გამართა ოსმალეთთან. გიორგიმ თავისი ძმა არჩილი, რომელიც ირანის შაჰს ეურჩებოდა, არაერთხელ გაამეფა იმერეთში. კავშირი გააბა ჩერქეზებთან, ფარველობდა კათოლიკე მისიონერებს. გადაწყვიტა კახეთიდან ირანის მიერ დასმული რენეგატი ბეჟანხანი გაეძევებინა, თუმცა უშედეგოდ. ყოველივე ამის გამო შაჰმა 1688 წელს იგი ტახტიდან გადააყენა და მის ნაცვლად ტახტზე გამუსლიმებული კახელი ბაგრატიონი, ნაზარალი ხანად მონათლული ერეკლე პირველი დაადგინა. მოგვიანებით ირანში მძიმე შიდა პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე შაჰ ჰუსეინმა გიორგი მე-11-ს შემორიგება გადაწყვიტა, რათა მისი სამხედრო ნიჭი აჯანყებულ ავღანელთა წინააღმდეგ გამოეყენებინა. 1703 წელს ჰუსეინმა გიორგის ქართლის მეფობა დაუბრუნა, მაგრამ საქართველოში არ გამოუშვა. იგი ავღანეთში ყანდარის ბეგლარბეგად დანიშნა, ირანის პასალარობა უბოძა და აჯანყებულ ავღანელთა წინააღმდეგ საბრძოლველად გაგზავნა. ქართლში გამგებლად გიორგის თხოვნით მისი ძმიშვილი ვახტანგ ლევანისძე დაადგინა. ვახტანგის მოღვაწეობა მრავალფეროვანი იყო. იგი ქართლის საზოგადოებრივი თუ სახელმწიფოებრივი ცხოვრების თითქმის ყველა მხარეს შეეხო. უპირველეს ყოვლისა, მან ერეკლე პირველის დროს შეცვლილი ქართული წესების აღდგენა დაიწყო. ერეკლეს მომხრეები გადააყენა, მის მიერ დასჯილ თავადებს სხვა მამულები დაუბრუნა, მოიწვია საეკლესიო კრება და მცხეთის კათალიკოსად საკუთარი ძმა დომენტი აკურთხებინა. დომენტის სახით მან ქართლის ეკლესიაში ერთგული მომხრე გაიჩინა. ვახტანგმა ალაგმა თავადების თვითნებობაც. აგრძელა ტყვის ყიდვა, ეკლესიას დაუბრუნა თავადების მიერ მიტაცებული მიწები, ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერებისთვის შექმნა მცველთა ჯარი. თავისი მმართველობის პირველივე წლებში საკანონმდებლო მუშაობა დაიწყო. შეკრიბა ძველი ქართული, ებრაული, ბერძნული სამართლის წიგნები, ერთკრებულად შეკრა და თან დაურთო სამეფო დარბაზის მონაწილეობით შედგენილი საკუთარი სამართლის წიგნი, რომელიც მოგვიანებით მთელ საქართველოში მოქმედ კანონად იქცა. ვახტანგის მოღვაწეობის ამავე ხანას ეკუთვნის მისი მეორე საკანონმდებლო ძეგლი დასტურლამალი. ამიერიდან სახელმწიფო და კერძო წერილობითი სამართალი კვლავ მტკიცედ მოწესრიგდა.
ქართლი ვახტანგის დროს ეკონომიკურად დაწინაურდა. მან ხელახლა დაასახლა გლეხები დიდი ხნის წინ დაცლილ სოფლებში. ააგო სასახლეები, ქარვასლები, ზრუნავდა გზებისა და ხიდების მშენებლობაზე. სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის გაყავდა სარწყავი არხები. დიდარ ჭალებში მოყავდათ ბამბა, ეწეოდნენ მეაბრეშუმეობას, ხელს უწყობდნენ ვაჭრობის განვითარებას. თბილისი მნიშვნელოვან სავაჭრო ქალაქად გადაიქცა. ქართლში ვახტანგის გამგებლობის დროს 1709 წელს ავღანეთში გიორგი მე-11 დაიღუპა. შაჰმა ქართლის ტახტზე ვახტანგის ძმა ქაიხოსრო აიყვანა. მასვე ჩააბარა ირანის პასალარობა და ისიც ავღანელთა წინააღმდეგ საბრძოლველად გაუშვა. ქართლის გამგებლად ისევ ვახტანგი დატოვა. შაჰი იძულებული იყო მისთვის მეტი ანგარიში გაეწია მანამ, სანამ აჯანყებულ ავღანელებთან ბრძოლას ქართველი მეფეები ჯერ გიორგი მე-11, შემდეგ კი ქაიხოსრო მეთაურობდნენ. ირანის იმპერია ავღანელთაგან დაპყრობის რეალური საშიშროების წინაშე იდგა. ვახტანგ მე-6 ახერხებდა შექმნილი პოლიტიკური ამინდის თავის სასარგებლოდ გამოყენებას. მან მოახერხა და აღადგინა ქართლის სამეფოს ჰეგემონია მთელ საქართველოში. ცდილობდა განემტკიცებინა გავლენა კახეთსა და იმერეთზე. 1707 და 1711 წლებში დალაშქრა ოსეთი, შემოიერთა და ჩრდილოეთის საზღვარი გაიმაგრა. 1711 წელს ყანდარზე იერიშის დროს ავღანელებთან ბრძოლაში დაიღუპა ქართლის მეფე ქაიხოსრო. გურჯისტანის ვალის ტახტი კვლავ თავისუფალი აღმოჩნდა. შაჰის არჩევანი ვახტანგზე შეჩერდა. 1712 წლის აპრილში იგი ირანში გაემგზავრა. ქართლის გამგებლად კი ძმა სიმონი დატოვა. ვახტანგს წესისამებრ გამაჰმადიანება მოთხოვეს, რაზეც მტკიცე უარი განაცხადა. იგი დააპატიმრეს, ქირმანს გაგზავნეს, ხოლო ქართლის ტახტი მის გამაჰმადიანებულ ძმას იესეს გადასცეს. ვახტანგს იმედი ჰქონდა, რომ ევროპა მას დაეხმარებოდა ქრისტიანობით ქართლის ტახტის მიღებაში. ამ მიზნით იმოგზაურა სულხან საბა ორბელიანმა ევროპაში. ორჯერ შეხვდა საფრანგეთის მეფეს ლუი მე-14-ს. მიუხედავად დიდი პატივისცემით მიღებისა, მან დახმარებაზე უარი მიიღო. საფრანგეთი პატარა ქვეყნისთვის შეწუხებას არ აპირებდა. 1716 წელს ვახტანგმა იძულებით მიიღო ისლამი და სანაცვლოდ ქართლის ტახტი დაიკავა, თუმცა სამშობლოში მოგვიანებით დააბრუნეს. ისტორია თუმცა იმ დროს, როდესაც ვახტანგ მე-6 იყოფებოდა ირანში, ასე ვთქვათ, ტყვეობაში, მასთან ამყარებს კავშირს პეტრე პირველი. კავშირი მყარდება რუსეთის ელჩი იყო ამ დროს ირანში არტემ ვოლინსკი, აი სწორედ მისი მეშვეობით ეს კავშირი ცხადია ფარულად ხორციელდებოდა ეს მოლაპარაკება მათ შორის და საბოლოოდ ეს მთავრდება იმით, რომ უკვე 1722 წელს პეტრე პირველსა და ვახტანგ მე-6 შორის ფორმდება შეიძლება ითქვას ზეპირის შეთანხმება კავშირის შესახებ. რაში იყო საქმე? პეტრე პირველმა ჯერ კიდევ 1700 წელს დაიწყო ომი შვეციასთან ბალტიის ზღვაზე გასასვლელის მოპოვებისა. ეს ომი მეტად ხანგრძლივი გამოდგა, დამთავრდა მხოლოდ 1721 წელს, თუმცა უკვე პოლდავის ბრძოლის შემდეგ ეს ბრძოლა მოხდა 1709 წელს რუსების ბრწყინვალე გამარჯვებით დამთავრდა უკვე. ამის შემდეგ პეტრე პირველს ეჭვი აღარ ეპარებოდა, რომ ბოლოს და ბოლოს ადრე თუ გვიან შვეცია დამარცხდებოდა შვედეთი და რუსეთი მიაღწევდა სასურველ მიზანს, მოიპოვებდა გასასვლელს ბალტიის ზღვაზე. აი უკვე ამ დროს ირკვევა დოკუმენტებიდან, პეტრე გეგმავს კიდევ ერთ ახალ დიდ ოპერაციას. პეტრეს სურდა დაუფლებოდა კასპიის ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროს. ამისაკენ პეტრეს რამოდენიმე მიზეზი უბიძგებდა. ერთის გახლავთ, რომ ამავე პროვინციების დაკავება მიზნად ჰქონდა ოსმალეთის იმპერიასაც. ოსმალეთი ამჟამად კიდევ საკმაოდ ძლიერ სახელმწიფოს წარმოადგენდა და ირანი კი დასუსტებულია ძალიან, ავღანელები უტევენ უკვე ირანის შაჰებს და უნდა ამით სარგებლობა ოსმალეთს და უნდა რომ მთელ აღმოსავლეთ პროვინციებს კასპიის ზღვის სანაპიროსაც დაეუფლოს. ამის დაშვება რუსეთს არ შეეძლო. პეტრე პირველი პირდაპირ წერდა თავის ელჩს არტემ ვოლინსკის, რომ თურქების ის გამოჩენა რუსეთს დაღუპავს საქმე, მაშინ რომ მთელი სამხრეთის საზღვრები რუსეთსა დაუცველი დარჩებოდა. ეს ერთი და მეორე, ჩაიშლებოდა მთლიანად ის აღმოსავლური ვაჭრობა რუსეთისა, რასაც რუსეთი აწარმოებდა, ესე იგი კასპიის ზღვის ასტრახანსა და შემდეგ კასპიის ზღვის საშუალებით ირანთან თუ ინდოეთთან და სხვა. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, რუსეთის იმპერატორი პეტრე პირველი თავად იყო დაინტერესებული ვახტანგ მე-6-ესთან კავშირით და ყველა ღონეს ხმარობდა, რათა იგი დაერწმუნებინა თითქოს საქართველოს ირანის ბატონობისგან იხსნიდა. სამწუხაროდ ვახტანგმა ეს დაიჯერა და პეტრესთან კავშირი შეკრა. 1719 წელს შაჰმა ვახტანგი საქართველოში გამოისტუმრა და თან დაღესტნელთა თარეშის აღკვეთა დაავალა, რადგან მათ ირანის პროვინციებს შეუტიეს. ყველაზე მეტად ეს დავალება ქართლ-კახეთის ინტერესებს ემთხვეოდა, რადგან ქართლის მოსახლეობა მათგან გაწამებული იყო. 1721 წელს ირანის შაჰმა ვახტანგი ოფიციალურად დანიშნა სამხრეთ აზერბაიჯანის ვასალად. ვახტანგი დიდი ლაშქრით გაემართა განჯის სახანოსკენ, სადაც ლეკთა ბრბოები იყო განლაგებული.
ქართველებმა შეუტიეს მტერს შამქორში, ბარდაში, ჭარში და ბწყინვალედ გაიმარჯვეს, მაგრამ ამ ფაქტმა შაჰი დააფიქრა და ვახტანგი უკან გამოიწვია. 1719 წელს რუსეთი კასპიის ზღვის სანაპიროზე ლაშქრობისთვის სამზადის შეუდგა და პეტრე პირველმა ასტრახანის გუბერნატორის არტემ ვოლინსკის მეშვეობით ისევ დაამყარა კავშირი ვახტანგთან. ვახტანგი ლაშქრობაში მონაწილეობის მისაღებად მოემზადა. 1722 წელს ქართველ-სომეხთა 40,000-იანი ლაშქრით განჯასთან დაბანაკდა და პეტრე პირველს ელოდა. მაგრამ მოხდა ისე, რომ პეტრე პირველი უეცრად, გარკვეული მიზეზების გამო, მან მოშალა ლაშქრობა და გაბრუნდა უკან. და სამი თვე ელოდა ვახტანგ მეექვსე ამ 40,000-იანი ლაშქრით განჯასთან იდგა და პეტრე მას არაფერი არ შეატყობინდა. მხოლოდ სამი თვის მერე აცნობდა პეტრე ვახტანგს, რომ გარკვეული მიზეზების გამო მე უკან დაბრუნდი, მაგრამ გაიცად კვლავ წამოვალოდა. თხოვდა ვახტანგ მეექვსეს, შენ მან დიდექიო და დამელოდა, სანამ გაიცად ჩემი ლაშქრით გამოუშვები განჯასთან. ახლა საინტერესო რა არის აქ? ამ დროს უკვე პეტრე პირველმა ძალიან კარგად იცის, რას აპირებს ოსმალეთი. ერთ-ერთ მიღებაზე ოსმალეთის სულთანმა რუსეთის ელჩს, უბრალოდ იქნება რეზიდენტი ეწოდებოდა მაშინ სტამბულში, ეს იყო ნეპლიუევი, პირდაპირ განუცხადა სულთანმა, რომ იგი აპირებდა უახლოეს მომავალში ქართლში დაახლოებით 50,000-იანი არმიის შეყვანას. ეს იცოდა პეტრე, მაგრამ პირი არც აფრთხილებდა ვახტანგს, ეუბნებოდა იყავი და დამელოდე მანდო. Ну ვახტანგი სამი თვის ლოდინსა მერე გაუცრუდა გული მას და მობრუნდა უკან ქართლში. ეს იყო ძალიან წინდაუხედავი ნაბიჯი ვახტანგის ხვრასე, რომ ჩაება ამ ლაშქრობაში, იმიტომ რომ აი ლაშქრობის წინ ხელშორის ვახტანგმა მოიწვია დარბაზის ხტომა და დაეკითხა მათ რჩევას. ყველა მოკლებლი მას ურჩია, რომ არ მიიღო მონაწილეობა ამ ლაშქრობაში, იმიტომ სანამ რუსები მოგოშველებიან საქართველოს თავი უბედურებას დაატეხავს მტერი თავს. სავსებით სწორი რჩევა იყო. გურამიშვილის წერს ბევრმა ურჩიაო, მაგრამ მეფე იყო და რაც უნდა იმას აკეთებდა, არავის არ დაუჯერო. კიდევ ერთ შეცდომა ის იყო, რომ ცოტა ადრე ვახტანგი იმის პირობად, რომ გაელაშქრა პეტრესთან ერთად ირანის სახელმწიფოს წინააღმდეგ, თხოვლობდა, რომ საქართველოში ჩამოსულიყო 5,000-იანი ჯარი. მერე რატომ გასწრეს, არ ვიცით რატომ პეტრემ ეს ვახტანგმა საერთოდ დაივიწყა ეს მოთხოვნა და ასე შეიძლება ითქვას ბრმად ჩაება ამ ავანტიურაში. მომქანცველი ლოდინის შემდეგ ვახტანგმა ჯარი დაშალა და ქართლში დაბრუნდა. ვახტანგის ამ პოლიტიკურ ნაბიჯს უმძიმესი შედეგები მოჰყვა, როგორც ქართლის, ასევე პირადად ვახტანგისთვის. ირანი და ოსმალეთი მრისხანებას არ მალავდა. ოსმალეთი მიხვდა, რომ რუსეთის დაინტერესება საქართველოსადმი უფრო ღრმა მიზეზი ჰქონდა, ვიდრე იმპერატორ პეტრესთვის ვახტანგ მეექვსეს ირანის წინააღმდეგ თანადგომის საჭიროება იყო. რუსეთს სპარსეთსა და ამიერკავკასიაში ოსმალეთის გაძლიერებისა ეშინოდა, ამიტომ მისი დასუსტება სურდა და დაუკავშირდა ვახტანგ მეექვსეს. შედეგად ოსმალეთმა მთელი საქართველოს დაკავება გადაწყვიტა. ირანის შაჰმა კი ქართლი გამაჰმადიანებულ კონსტანტინე კახთა მეფეს გადასცა, რომელმაც 1723 წელს დაქირავებული ლეკთა ჯარით განჯისა და ერევნის ხანების დახმარებით თბილისი აიღო. ქალაქი სასტიკად გაიძარცვა და გადაიწვა. სწორედ ამ დროს ოსმალეთმა ვახტანგთან მოლაპარაკება გადაწყვიტა. ვახტანგ მეექვსეს ამ დროს მოდის წერილი კიდევაც, ეს ელჩი მოდის ოსმალეთის სულთნისგან, არზუმის ფაშას პირით. სულთანი უთხრიდა ვახტანგ მეექვსეს, მე ოფს ვიწყებ ირანის წინააღმდეგ, თუ ჩემი მოკავშირე იქნები, მთელ საქართველოს მეფობას კიბოძებო. აი აქაც ვახტანგმა პასუხიც კი არ გაცვა ოსმალებს, ყველაფერი აცნობა პეტრეს და მოთხოვა ესე იგი საზრაფო დახმარება. 23 წელს პეტრე მართლაც განაახლა ლაშქრობა კასპიისპირეთში და თვით ბაქოც კი დაიკავა, დარუმანი და ბაქოც დაიკავა. მაგრამ აი გაჩერდა პეტრე პირველი, ის წინ წამოსვლას არაპირებდა და ვახტანგის თხოვნაზე, რომ ჯარი გამოეგზავნა, ან შემოეყვანა საქართველოში, მას შემოუთვალა, რომ საქართველოს ჯარები შემოყვანა, ახლა ჩვენ საჭიროდ არ მიგვაჩნიაო და შეუძლებელია. ესე იგი, საქმე იმაში იყო, რომ თავიდანვე არ ქონდა განზრახული. რატომ ახლა? იმიტომ, რომ შვედეთთან ომმა დაძაბა რუსეთის ძალები უკიდურესად და პეტრეს ახალი ომი თურქეთთან ნამდვილად არ ჭირდებოდა, არ შეეძლოდა, არ უნდოდა ეშინოდა ამ ომში. და არც კი გეგმავდა საქართველოს შემოჭრა, რადგანაც როდესაც პეტრემ დაიკავა აღმოსავლეთ კასპიისპირეთი, თურქეთმა ომი კი ნაღამ დაიწყო რუსეთის წინააღმდეგ. ცხადია საქართველოსიც, რომ შემოსულიყო პეტრე, რუსეთ-თურქეთის ომი გარდოვალი იქნებდა. აი ამ შემდეგ 1724 წელს პეტრე პირველმა დადო, ესე იგი, ხელშეკრულება, ასე ვთქვათ, ოსმალეთთან. აი აქ გამოიყენა მან ქართლი, გამოიყენა, რუსებს აქვს ძალიან კარგი გამოთქმა, რაზმენაა მანიატა, ესე გადასახურდაებელი ხუნდა. აი ესე გამოიყენა ქართლი მან და ვახტანგ მეექვსე და რა გააკეთა? ესე იგი, თურქეთმა ცნო აღმოსავლეთ კასპიისპირეთი რუსეთის შემადგენლობაში, ხოლო ვახტანგ მეექვსემ მთელი აღმოსავლეთ ამიერკავკასიის, ესე იგი საქართველოს, ცნო თურქეთის
დაპყრობილ თურქეთის მიერ დაპყრობილ ქვეყანად. 1784 წელს ვახტანგ მეექვსემ კიდევ ერთი პოლიტიკური შეცდომა დაუშვა. ოსმალეთის წინააღმდეგ ბრძოლის მაგივრად საქართველო დატოვა და დიდი ამალით რუსეთს გაემგზავრა. იმ იმედით, რომ პეტრე პირველი ქვეყნის დასახმარებლად ჯარს გამოატანდა. მართალია, პეტრე 1785 წელს გარდაიცვალა, მაგრამ ქართლის მეფემ ვერც მისი მეუღლის, ეკატერინე პირველისგან მიიღო დახმარება, ხოლო იმპერატორ ანას ვახტანგის ისევ საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენება სურდა. ირანში ამ დროს იცვლილებები ხდება, ფაქტობრივად უკვე ძალაუფლებას ხელში იგდებს ნადირ ხანი, ეს არის მოვალი ნადირ შაჰი, უნიჭიერესი სახელმწიფო მოღვაწე, დიდი მხედართ მთავარი და რუსეთი თანდათან თავდაპირველ პოზიციებს კასპიის პირეთში. ჯერ რეშტის ტრაქტატით, შემდეგ განჯის ტრაქტატით რუსეთმა დაუბრუნა რეშტის ტრაქტატი დაუბრუნა ირანს, გილანი, მაზანდარანი, ასტრაბადი, ხოლო 1725 წელს განჯის ტრაქტატით დაუბრუნა ბაქო და დარუბანდიც. აი ვახტანგ მეექვსეს ამის შემდეგ კიდევ აქვს მაინც იმედი რუსეთისა და ყველა იყო რეშტის ტრაქტატი, განჯის ტრაქტატი ჯერ ძალიან საინტერესო პუნქტი იყო ჩაწერილი. ნადირ შაჰი რუსეთს სიტყვას აძლევდა, როგორც კი განდევნიდა ოსმალებს აღმოსავლეთ ამერიკას საქართველოდან, რომ ქართლის მეფობას დაუბრუნებდა ვახტანგ მეექვსეს. და ვახტანგ მეექვსე მოემგზავრება ამიერკავკასიაში რუსეთის მთავრობის ნებართვით, ჩამოდის ასტრახანში, ჩამოდის დარუბანში და აი აქ ღებულობს ნადირ შაჰის წერილს. ნადირ შაჰი მას იწვევდა თავისთან, რათა პირდებოდა ნადირ შაჰი და აღნიშნავ ქართლის მეფედ. ვახტანგ მეექვსემ ირანის შაჰთან ჩასვლაზე უარი განაცხადა. ქართლის ტახტი მუხრანელი ბაგრატიონების გარეშე დარჩა. ასე რომ ისტორიკოსთა ნაწილი დღესაც ვახტანგ მეექვსეს მიიჩნევს უდიდეს დიპლომატად, მაგრამ მეორე ნაწილი და მათ შორის მეც საწინააღმდეგო შეხედულების ვარ, სწორედ ვახტანგ მეექვსის ასეთმა ბრმანდობამ რუსეთის მეფე ამ განაპირობა ეს ბრმანდობა. ქართველი მეფე მანამდე თეიმურაზ პირველი, შემდეგ ვახტანგ მეექვსე და აკაკი წერეთელი შესანიშნავად აღწერს, ესე იგი წერს ამის შესახებ გასაოცარი ცოდნა აქვს აკაკი საქართველოს ისტორიისა და ამ დროს შესანიშნავი ისტორიული ალღოც, რომ ქართველი მეფეები ფანატიკურად ეს გიპნოზი ჰქონდა, თითქოს მათ შეპყრობილი იყვნენ იმით, რომ რუსეთი არის მართლმადიდებული ქვეყანა, ქრისტიანული და ცხადი არ გაწირავს არას და არ მოატყუებს საქართველოს. ასე დაემართა შემდეგში აღმახმათხანის შემოსევით წინ ერეკლე მეორესას. საქმე იმაში გახლდათ, რომ რუსეთი სათვის ეს ქრისტიანობის დაცვის ლოზუნგი მხოლოდ და მხოლოდ ნიღაბი იყო. რუსეთი დასაპყრობად უყურებდა ყველას და ყველაფერს, ქრისტიანული იქნებოდა ეს სახელმწიფო თუ არაქრისტიანული და მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ინტერესებით მოქმედებდა ყოველ. რადგანაც საქართველო ოსმალეთისა და ირანის ძლიერ პოლიტიკურ და იდეოლოგიურ გავლენას განიცდიდა, ქართულ საზოგადოებას კარგად ესმოდა, რომ ეროვნული სახის შენარჩუნებისთვის აუცილებელი იყო არა მხოლოდ ფიზიკურ არსებობაზე, არამედ კულტურასა და იდეოლოგიაზე ზრუნვა. ქართული კულტურის დაცვისა და განვითარებისთვის ბრძოლაში უდიდესი როლი შეასრულა ვახტანგ მეექვსემ. მის ირგვლივ შემოიკრიბა მთელი დასი ქართველი მოწინავე საზოგადოებისა, რომელმაც შესაძლებლობათა მაქსიმუმი გააკეთა ქართული ენის, ლიტერატურის, კულტურისა და მეცნიერების ასაღორძინებლად. მე-17 საუკუნის მიწურულისა და მე-18 საუკუნის დამდეგს აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ დავით გარეჩაში, გამოცოცხლდა კულტურული შემოქმედებითი საქმიანობა და ამ გამოცოცხლებას სათავეში ჩაუდგა უპირველეს ყოვლისა დომენიკე კათალიკოსი. და მისი ინიციატივით, ესა შეიძლება პირდაპირ ითქვას, ჯერ კიდევ 1699 წელს დავით გარეჯის უდაბნოს წინამძღვარმა ონოფრე მაჭუტაძემ და სხვათა შორის ეს მაჭუტაძე და მისი ასე ვთქვათ ახლო ნათესავები მზითვად ჩამოყვნენ ვახტანგ მეექვსის დედას გურიიდან. აი ონოფრე მაჭუტაძის ხელმძღვანელობით შედგა ეგრეთ წოდებული ქართული ჰაგიოგრაფიული კრებულის პირველი რედაქცია. რას ნიშნავდა ეს? ეს ნიშნავდა იმას, რომ მე-18 საუკუნის დამდეგს თუ მე-17 საუკუნის მიწურულიდან იწყო ჩვენში გამოცოცხლება წერლობა კულტურულმა საქმიანობამ და ამან განსაზღვრა სწორედ ის ფაქტი, რომ სისტემაში უნდა ყოფილიყო მოყვანილი ყველა ის ძეგლი თუ ის თხზულება, რომელიც შეიქმნა ქართულად, ორიგინალური იყო, მაგრამ გაბნეული იყო სხვადასხვა ხელნაწერებში და ამიტომ სასურველი იყო შექმნილიყო ერთი კრებული, ერთი ანთოლოგია, რომელსაც მოგვიანებით მეცნიერები დაარქმევენ ქართული ჰაგიოგრაფიული კრებულის პირველ რედაქციას.
Ვახტანგ მეექვსის მოღვაწეობიდან განსაკუთრებულ მოვლენას წარმოადგენს სტამბის დაარსება. ეს მეტად მნიშვნელოვანი საქმე იყო. მანამდე წიგნი მხოლოდ ხელნაწერად ვრცელდებოდა. ასე დამზადებული წიგნი ცოტა იყო და ძვირი ღირდა. სტამბა კი წიგნს ადვილად ამრავლებდა და ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომს ხდიდა. 1709 წელს თბილისში დაარსა პირველი ქართული სტამბა. ახლა ამ სტამბამ ძალიან ბევრი საქმე გააკეთა, საციკეთო საქმე გააკეთა. მაგრამ უპირველეს ყოვლისა უნდა დავასახელოთ ის, რომ 1712 წელს ვახტანგმა ამ სტამბაში დასტამბა და ბეჭდა ვეფხისტყაოსანი. ეს იყო პირველი გამოცემა ვეფხისტყაოსნისა, რომელიც თავისი ტექნიკური თვალსაზრისითაც და თავისი ასე თქვა ტექსტოლოგიური და მეცნიერული თვალსაზრისითაც დღესაც მოსდება სალიმუშო შეიძლება ჩაითვალოს. ვახტანგი არის პირველი კაცი, რომელმაც შექმნა რუსთველოლოგია როგორც მეცნიერება. ვახტანგი არის პირველი კაცი, რომელმაც დაასაბუთა ვეფხისტყაოსნის ორიგინალობა და ვახტანგი გახლავთ ის კაცი, რომელმაც ვეფხისტყაოსანი შეისწავლა ტექსტოლოგიური თვალსაზრისით. რას ნიშნავს ეს? მოგეხსენებათ, რომ ჩვენი წინაპრები რო კითხულობდნენ ვეფხისტყაოსანს, იმდენად მოწონდათ ეს ტექსტი, რომ მას აგრძელებდნენ და მოგეხსენებათ არჩილ მეფეს ისიც კი ეხნა, თქვა რომ ნანუჩას რუსულს დასკავშიო, მეორე რომ აღურევიაო. მას გაგრძელებებით ივსებოდა და ემატებოდა მას ვეფხისტყაოსნის ძირითად ტექსტ სტროფები, რომელიც რა თქმა უნდა შოთა რუსთაველს არ ეკუთვნის. ამიტომ საჭირო იყო განსაზღვრულიყო რა ტექსტი დაბეჭდილიყო. ვეფხისტყაოსნის დღეს უკვე მეცნიერება რუსთოლოგია შესწავლილი აქვს, რამდენიმე რედაქცია არის, ავსებოს ვრცელი რედაქცია, შერეული რედაქცია. მას უნდა გამოკვეთილიყო ისეთი წიგნი, ისეთი რედაქცია ვეფხისტყაოსნის ტექსტთან, რომელიც ახლოს იქნებოდა პოეტის მიერ დაწერილ ტექსტთან. ამიტომ როგორც ჩანს და ეს გაარკვიეს აკადემიკოსებმა შანიძემ, კორნელი კეკელიძემ, შემდეგ სარგი საიშვილი იყო ასეთი მეცნიერი, სამწუხაროდ ადრე გარდაიცვალა, მან გაირკვა, რომ ვეფხისტყაოსნის მოკლე რედაქცია კი არ არსებობდა და ის კი არ აუღია ვახტანგს და ზამზარეულად ეს ტექსტი კი არ დაუმეჭდავს, არამედ ვახტანგს თვითონ შეუქმნია ტექსტი, კრიტიკული ტექსტი, აი მრავალი ხელნაწერის მონაცემით. ეს იქნებოდა ვრცელი, ეს იქნებოდა შერეული თუ სხვადასხვა ტიპის ხელნაწერები, აი ამ ხელნაწერებზე დაყრდნობით ვახტანგს დაუდგენია ტექსტი. დაკრძალულია იქვე, მიძინების ტაძარში.